დილამ მშვიდობის დაიკა მერაპ მივესალმები ჩვენს მაყურებელს ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბათუმში კერძოდ ბათუმის დელფინარიუმში მიუხედავად იმისა რომ სოფლიოში პანდემია კვლავაც ძვინვარებს საქართველოში მოხერხდა რომ საზოგადოებისთვის საყვარელი ადგილები გახსნილიყო და ერთ-ერთი ასეთი სწორედ ბათუმის დელფინარიუმია რა რეკომენდაციების დაცვა მოუწევს აქ მოსულ მაყურებელს ამაზე სასაუბრო ჩვენთან ერთად იმყოფება ბათუმის დელფინარიუმის მენეჯერი ბატონი თენგიზი დილამ მშვიდობისა დილამ მშვიდობისა მოგესალმებით პირველ რიგში მაინტერესებს რეკომენდაციები რომლის დაცვაც წევთ აქ მოსულ მაყურებელს. რეკომენდაციები ჩვეულებრივი რაც არის საერთოდ ზოგადად მიღებული, ესე იგი დისტანციის დაცვა, ადგილები ერთის გამოტოვებით იყიდება, რაც შეიძლება ესე იგი დაშორისებული უნდა იყოს ერთმანეთისგან და ძირითადად ეს არის. ანუ ზოგადი რეკომენდაციებს მიყვებით თქვენს. ზოგადი რეკომენდაციები. ახლა რაც შეეხება ვთქვათ იმ დამატებით რეკომენდაციებს, რომლებიც არის ვთქვათ ხელის დეზინფექტანტის დამუშავება და დეზბარიერები, ეს დელფინარიუმში ყოველთვის იყო. თავიდანვე იყო ჩვენთვის ამ COVID პანდემიამ შემოიტანა მხოლოდ ერთი სიახლე, რომ პირბადე უნდა გაიგეთო დანარჩენებს ბათუმის დელფინარიუმის მწვრთნელები და თანამშრომლები იცავდნენ თავი. ფინანსური ზარალი თუ ნახა პანდემიის პირობებში დელფინარიუმა და თუ ელოდებით რომ შიდა ტურიზმით მოხდება ამ ზარალის აღმოფხვრა, იმიტომ რომ უცხოელ ტურისტებს დიდი რაოდენობით არ ველოდებით ხო წელს. ეგ ძნელია იმისი პროგნოზირება თუ ესე იგი როგორ იქნება ფინანსური მდგომარეობა წლის ბოლოს, მაგრამ შიდა ტურიზმი შესაძლებელია. შესაძლებელია თუ აი ჩვენ ახლა იმის გამო რომ ესე იგი ნახევარი ტრიბუნა ივსება რეგულაციების გამო შესაბამისად დამატებით შოუს ვატარებთ. აი ახლა მაგალითად ორი შოუ გვაქვს ერთჯერობით. Ну იმედია რომ ხალხი მოიმატებს, ახლა გამოცდები დამთავრდება მისაღები, ხალხი უფრო ამოძრავდება, საზოგადოება და ალბათ გამოვასწორებთ. იმედი გვაქვს რომ გამოვასწორებთ. ამ შოუებზე რო გითხრათ, კვირაში რამდენჯერ ტარდება და რაგან ბეგით? ახლა ამ ეტაპზე ტარდება ორი შოუ, მაგრამ ესე იგი თუ ესე იგი მოთხოვნილება იქნება, ჩვენ შეგვიძლია დავამატოთ მესამეს, მეოთხეს. ასე რომ ამისთვის მზად ვართ. თუ იგრძნობოდა დელფინები ხო შეიძლება ეთქოს ინტელექტუალური არსებები არიან და ვეკითხებოდები ხალხს არ არის. არა, თუ იყო მათი მხრიდან თქვა რაღაცა გარკვეული ქცევა შესამჩნევი, როდესაც მოაკლდა მაყურებელი. იცით რა, დელფინებს საერთოდ შეამოწმეს მაყურებელთან ურთიერთობა, განსაკუთრებით ოვაციები ტაში ასე შემდეგ, მაგრამ წვრთნელებს არ მიუკლიათ მათი ყურადღება, ჩვენ ჩვეულებრივად მუშაობდით. ყველაფერს ვაკეთებთ ის დასვენ და გავაკეთებინა მათთან ურთიერთობა, ვარჯიში ასე შემდეგ. მხოლოდ ერთადერთი რაც არ იყო შოუ. მადლობა დიდი. ეკა მერაბ ჩვენ ვიმყოფებოდით ბათუმის დელფინარიუმში, რომლის კარებიც უკვე გახსნილია და მზად არის რომ ყველა რეკომენდაციის დაცვით გიმასპინძლო. ძალიან დიდი მადლობა ლევა.